შავნავადას მებრძოლებმა თავისი სისხლით მოიპოვეს ბრძოლებში. ეს არის კავკასიელი კონფედერატთა დროშა, ჩეჩნების ბატალიონის დროშა, რუსლან გილაევის მიერ შემოყვანილი ქვედანაყოფები. აი ამ დროშით იყვნენ დარაზმული ქართული ხალხის წინააღმდეგ, მაგრამ ქართველებმა, კონკრეტულად შავნაბადელებმა ერთ-ერთ ბრძოლაში დაამარცხეს ისინი და ეს დროშა ჩვენს ხელში დარჩა. და პირველი შავნაბადელებმა ეს დროშა ჩვენ გადმოგვცეს, რომ შავნაბადთა ბატალიონის მებრძოლები აღზრდილი იყვნენ წინაპართა წარსულის ნაბიჯებზე ნიადაგზე. ეს კი ყველაზე უცნობელი დროშა არის, აფხაზთა დროშა. ესეც ბრძოლით არის მოპოვებული. აი ეს დროშა ბმპ-დან არის ჩამოხსნილი. ქვეითა საბრძოლო მანქანიდან, რომელიც ქართველებმა შავნაბადელებმა აუფეთქეს მათ და წაართვეს. ეს კი არის კაზაკთა დროშა. კაზაკთა დროშა. ზაფხულის პერიოდში მიმდინარე ოპერაციების დროს ჩვენ არაერთჯერ წავწვევნივართ ისევ კაზაკებს ჩვენ წინააღმდეგ საბრძოლველად წამოსულებს.